მუშაობ სუბად თქვა, ხალხთან უნდა მუშაობ. არ უნდათ მუშაობ. Damijere, mușoam, adamele, arundat, veti sa cartelosi. Mera tomhat, gonia, rikšem, tova, șalba, te-i takile, bati, give sa kmes gake teba, sa cartelosi, sa cartelosi, sa zureb zgaret, ake tebe. Ara profesionalism, metia, șroma, nakleba, da, adamele, zamitome se globalul, sa picrali, a se vezi, pehnis, hemzonele, bi sa picrali, ce închide vreau să zgavart, nu, tauze. Are egeti deficit. Ubrot, ai mevici, restaurant de verix nebiani, mitoro, mușahelis, dați pe bule, elementarul, dați pe bule, da sub tavi bisam sa hori, dam tavre bule, șef zareul, bit fel pe ulope. Companii se setuat gamitare bis, pirobe bi izleva sa șoale, bas roce, am gădat, coelat li urat, sama si kaci, dava sa cot, subțire, șmarto ce, coelat elus. Ai mod hona gagbacinia. Tunsa care cine gămul din are romai, scoalpiciuri cadrebis deficitii am suave, ce izule bolivat și operhde. Cadrebis deficitii, tu mar maspins lobis peroșai rogori gătai, ce rogori și uzile beliari profesionali cadrebis motivul nazet hagar cu absolut pro pretenzia, o gunda scadreuna, cadreuna cu. Dar ase heba, se vise heba, se rite dat. Eglit o de bun reț ha vislam la gebulize, mintanis poziția de mamușa vedem. Ma ce ori sare ulep, zan ma ce ori mesni cu argumente, ro gada i hadet, meti da ikne Arăria se, am cerut tipii, dar pe proporțiul unde ai fost, așa cum asta, ca da, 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 ne bismuier pasat moi pane magalitan mimtani restoranul ce am spus la dat pretenzie bi rat modi sazogado bi scrina ro helpase bi aris dabali ar tu ise dabali aris helpase bi chuan sektor shi dasakmebulis helpase itsreba 1000 lari dan da adis shemdeg zevid ratma unda chuan tskvat survili ro galzardot mati helpase bi magram es pirda pir tsnexi ikneba shemdeg pasebze da inflatsiis machvelmeli kide upro negativuri ikneba samtsukharot qvelaze mtavari ari kadrebi rats ginda idi iar mogivideze, ramdeni politicieni de chat, dar vergea na forțele tu adamiane bea răcoș gardi. Ce vart farmaceutul îmi va tuleba să apte coxeli, să dați 80% procente, tânșu zare provizore bine antlei, tânu farmaceutul. Ai am îmi va tuleba și are seriozuli deficite. Ubrat, îmi zgamorom, am speros și gătcevda, struliat mușaoba, ce n maximalul a trebuit să dăm magazin. Atunci am dat versiile din arciune din soluția de cadri. Alte gada la, da gada națiul, da ola შეცვალა პრიორიტეტი ხა თუ ვიღაც მუშაობდა ამ სფეროში წლები იფი ამ ორი წლის მერე უკვე გადავიდა სხვა სფეროში ადრე მაგალითად თუ ძალიან ისეთი მოთხოვნები მქონდა და მინდოდა განსხვავებული ძალიან ნიჭიერი შრომის მოყარე ადამიანები ეხლა უკვე სულ ერთია ვიძახი რომ ვინმე მოვიდეს და მე გავზდი მე ვასწავლე მე ვამეცადინებ იმდენად დიდი დეფიციტი არის ნებისმიერი მიმართულებით არის დეფიციტი პროფესიონალ კადრებზე საერთოდ la paracitski zedmetian, profesionali cadre miuna, hota, elementarul, vine romovide, ce înce guidelero, zadamiani, gadawam zadota, șende, cupe, ce au tot, sakmiano bașenu, ce nu ar fi, distribuția ar fi, ceaciui, romeli, zemța hureba, retail sector, zemța hureba, horeca, zanu, sastomro, bikneba, restorne, bikneba, analogiuri, seriozul, probleme, ține ședgane, sucola. Didi rezervi, didi potenția, cu ecanas, rom, raci, leva naklebi umushevari qavdes tumsa da saciru albat ragatsa meti zalismeva todesa sakartveloshi aris daakhlobit 360000 socialuri daut socialura dautsveli matchoris minda khazi gausva todesa daitqo programaze saubari rom socialura dautsveles paralelurad eknebodat imisashvaleba rom emushava da 4 tslis ganvalobashi statusi ar sheuchirdebodat ratomgat biznesma sheukhedet takmot pozitivurat amas da velodebodit rom motkhovna gachteboda magram ar amavdroulad mohta is rom daakhlobit 30-დან 40-ათას ადამიანამდე იგივე სოციალური დაუცველები დაასაქმეს სიპებში და აიპებში. ეს გადინება ისეთი მასიურია, რომ სასოწარკვეთილი ვარ მე პირადად და ეს არის მე ვიტყოდი, რომ ამაში ყველა ჩემი კოლეგა იგივე სიტყვის არის, უკვე რომ წერთ ხოლმე ერთმანეთს ხო, ვიცით რომ ფანტასტიკის სფეროა, მაგრამ მიმტანს ვეძებ და ფანტასტიკის სფერო არასდროს არ იყო მიმტანის პონა. ესე დეფიციტი არის ლონდონში და პარიზში. Ხო იცით რომ გაუხსნეს ევროკავშირმა გაუხსნა ასობით ათას ქვეყნების მიხედვით შესვლა დაუშვეს ისეთი ქვეყნები და საიდანაც არ დასაერთოდ აღებულობდნენ არავის.
aușebe, nu doar mușachele acale. Sleman de oțel, sahel paso biuget, îți spui la subirat promagali, a fost la certeki o problemă, a fost rog adres pe show-ul. Ce am nevoie din tascul am de rog, firebulere, adamieni, dar business. Programe vrea să-ți McDonald's, ia hurție, lepse cla, cuat, punuse bi sistem, McDonald's, ghili, მოსახურების თემა, თვითონ როგორ გზურობს ადამიანი სამსახურში, აი რამდენად კომფორტულად გზურობს ადამიანი, ხო? ჩვენ ნებისმიერი თანამშრომელი პარასკევი შაბათ-კვირა მიდის ქობულეთში დასასვენებლად. Თქვენ უყურებთ ანალიტიკას, მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ და თქვენ უსმენთ ბიზნეს თემაზე, რაც განსაკუთრებით მწვავედ დადგა პანდემიის შემდეგ, თუმცა როგორც ჩანს, მის აღმოსაფხვრელად გაცილებით მეტი იქნება საჭირო, ვიდრე უბრალოდ პოსტპანდემიური რეალობის დაბრუნება. შრომისუნარიანი ადამიანები ქვეყანას ტოვებენ, ეს გვესმის ყველაზე ხშირად იმ არგუმენტებში, თუ რატომ დარჩა კერძო სექტორი, მათ შორის თბილისშიც, რომელიც ტრადიციულად თავკომბალაა ამ თვალსაზრისითაც და დასაქმებულთა 60%-ზე მეტი თბილისშია თავმოყრილი კადრების გარეშე. Კერძო სექტორის მხრიდან ხშირად ისიც გვესმის, რომ ანაზღაურების ზრდის მიუხედავად კადრების მოზიდვა მაინც უჭირთ. დღეს შევეცდებით რამდენიმე მიმართულებით გავშალოთ ეს თემა, თუმცა გადაცემაზე მუშაობისას მე და ჩემი გუნდი კიდევ ერთხელ დავრწმუნდით, რომ ყველაზე მტკივნეულად ეს დეფიციტი იგრძნობა ორი მიმართულებით: რესტორნები და მედიცინა. რასაც რესტორნებთან კომუნიკაციის პროცესში ვარკვევთ, მათთვის დეფიციტურია ისეთი კადრები, როგორებიცაა მაგალითად დამლაგებლები, მინტანები და ასე შემდეგ. ეს ის ვაკანსიებია, რომლებიც ყველაზე ხშირად ფიგურირებს ასევე სახელმწიფო დასაქმების პროგრამებშიც. მეტიც, გახსოვთ, გიყვებოდით სახელმწიფო მშრომისუნარიანი სოცდაუცველების დასაქმების პროგრამაც კი მოიგონა, 150 მილიონი ლარი გაწერა ჩვენ ჯიბიდან ამ ხალხის დასაქმებაზე და ზუსტად ასეთი ტიპის დასაქმების ადგილებს თავაზობს: მიმტანი, მეეზოვე, ნუ ზოგი ცოტა გაუგებარია საჯარო სექტორისთვის, მაგალითად საკვების მიმწოდებელი, მაგრამ რესტორანს შეიძლება გამოადგეს. დამეთანხმებით, ჩნდება ლოგიკური კითხვა, რატომ არ ხდება უკეთ კერძო საჯარო პარტნიორობა ამ ნაწილში, როცა აშკარაა სახელმწიფო ამბობს კადრებზე უზრუნავო, კერძო სექტორი კი ამ კადრებს სანთლით დაეძებს. ივაჭკონიამ დაახლოებით ასეთივე აქცენტი დასვა თავის კომენტარში და სრულად ვეთანხმები იმას. დღეს დილით ანალიტიკაში ძალიან საინტერესო კომენტარი ჰქონდათ ჩემს სტუმრებს ერთ კონკრეტულ სექტორთან მიმართებით, თუმცა რომ დავფიქრდი, ბევრ სექტორზე შეიძლება ამის განზოგადება. სექტორი წუწუნებს, თუმცა სახელმწიფოს არანაირ სისტემურ გამოსავალს არ სთავაზობსო. თემუჭკონიანს დღევანდელ კომენტარში სწორედ ასეთი სისტემური ხედვა ჩანდა. ვნახოთ, ჩემ სტუმრებს თუ ექნებათ ასეთი გამოსავალი. ზვიად ქურაზბედიანი, ირაკლი ჭელიძე და სანდრო ნორაკიძე მიერთდებიან ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ირაკლი, თქვენთან წამოვალ პირველი კითხვით, რატომ დადგა დღის წესრიგში საერთოდ კადრების დეფიციტი საქართველოში? რა არის ამის მიზეზი და არის რაღაც სტრუქტურული სისტემური პრობლემები, რომლებიც შესაძლოა გროვდებოდა წლების განმავლობაში, თუ მართლაც პანდემიამ ასე რადიკალურად ამოაყირავა ყველაფერი? ჩვენ შემთხვევაში გეტყვით, რომ პანდემიამ ჩვენს გავსი პრობლემა არ ქონია არასდროს. Იმასაც გეტყვით, რომ ანაზღაურება ხელფასი არის ყველაზე ნაკლები პრობლემა ჩვენ შემთხვევაში. იმიტომ რომ ჩვენ თანამშრომლებს აქვთ საკმაოდ ნორმალური და მაღალი ანაზღაურებები, თუმცა გარკვეულ ადგილებზე, სადაც ვდებთ ვაკანსიებს, პანდემიის შემდეგ ფიზიკურად არავინ არ გვეკონტაქტება, არავინ არ არის დაინტერესებული იმით, რომ იმუშაოს. Რო იყოს ეს სიტუაცია, რომ ადამიანმა გვითხრასო ეს ხელფასი არ მოსწონს, გრაფიკი არ მოსწონს, მსგავსი არ გვაქვს, მაგრამ ფიზიკურად არავინ არ გამოდის კონტაქტზე. ანუ ვაკანსიებს ვდებთ და არანაირი CV. ახსნა ერთი შეიძლება, რომ რაც ჩვენს გარშემოა, რასაც უყურებთ, ერთი არის, რომ ეს ადამიანები წავიდნენ უფრო ისეთ სამსახურებში, როგორიც არის იგივე გლოვო, ვოლტი, ბოლტი, გახდნენ კურიერები და ამავე ანაზღაურებას იქიღებენ. ერთი ახსნა არის ეს და მეორე ახსნა არის, რომ ძალიან ბევრი პროფესიონალი გავიდა ქვეყნიდან. კი ბატონო, ზვიად აი კადრების დეფიციტზე როდესაც საუბრობთ და თქვათ აი მიზეზების ანატომიაზე, ეთანხმებით თქვენ ირაკლის, რომ თქვათ მხოლოდ პანდემია არის ამის მიზეზი? პანდემია ერთ-ერთი მთავარი მიზეზია, მინდა ვთქვა, ამიტომ დარგი სრულიად გაჩერებული იყო. ვინამაც შეძლო, რომელმა რესტორნებმა შეძლეს, რომელმა სასტუმრებმა შეძლეს, კადრების რაღაც ნაწილი შევინარჩუნეთ. პირადი სესხებით, კერძო სესხებით, ბანკის სესხებით, რაღაც ნაწილი შევინარჩუნეთ.
დანარჩენი ნაწილი გაიფილტრა და გავიდა. Zogun s-a samsahori, როგორც aghnișnă, voltuma da glom, ahalgazdeps, pro ioli puli sa șovni sa șoleva, mi sa martiviș, nakleva șromis, șoleva ioliara, nakleva martiviș, roma ciudă. Amazgardno, ravici, na halhma, s-a samsahori, zipova, ratma unda, nu e ripova, ste șeleva, de șeleva, sa e tot ce e icola, niri, da, ce e scobile, mi si scobile, mi si Restoran și mușeau de adre, am ieșit și nero, s-a arătat la iarnă. Sunt real, urat, când როგორც ხვდები გამოიცნოთ, ხო ეს მიზეზები, ანუ სადმე ვთქვათ აი ამ ტიპის კვლევა, რომელიც აჩვენებდა, რომ ვთქვათ ან გადინება, ან გადანაცვლება სხვა სექტორებში, რაც ალბათ თქვენც დაგეხმარებოდათ თქვენი სტრატეგიის უკეთ თარგეტირებისთვის, ხო? Ai როგორ გითხრათ? Მანამდეც იყო კადრების პრობლემა, პროფესიონალური კადრების პრობლემა მანამდეც. Este problema uprometat, ca izarda uprometat în aclebi halhia, am speroși certuri. Gansa cu trebuie toare ca speroși, m-am sahurat cu speroși. Izganat leva rața arsebov stremde, este cargii cu oțitli suca. Da, dres ubrolot schoana vigevie, ca da sad meliam sistemul și ganat levi scriu. Ha gazdem, s-a iertat schoana ganat leva unde mi-o. Schoa cursit una ganui tarde. Țin mi discretă, țin mi disopliu marto, elementarul lipirului, o meore clasis. Țignevi uke agara, nu este ce dar zeu la para copa se utcă. Uprometi a saciu. Acu prometi să hemți pe chartul oba a saciu. Odată cum unde ce ni chartul oba ca a saciu. E harat sket de va elementarul at ruart cu arșeile banu. Caucasis Business School, USAID, da, basketis culinare is centri, asa cakete, zgurgen, sa salot sense, sa orihel, cu elam hari unde da uciro. Sreu, orsam celica ce sa er tot schwa. Canuitare vulcadre, smivigat. Am cadrebs uprometi pasi ekneva, cenzi ekneva, ჩვენს გაგვიხარდება ეგეთი კადრების მიღება სამსახურში. Ამაზეა საუბარი, განათლებაზეა საუბარი. Საერთოდ მენტალიტეტზეა საუბარი, განათლების, ახალგაზრდების, ანუ სხვანაირად უნდა მიიღონ განათლება. Არ არის ამდენი უმაღლესები, სავსეა უმაღლესები, დამთავრებული ხალხი, დიპლომიანი ხალხი და რა მერე. Რა მიიღეს? Ერთი დიპლომი, ორი დიპლომი და რა? Რა გააგრძელეს? Acum pro profesionalizarea la paragi, acum pro ai prop tehnicumi, ce tai să te cadmonaștia, ca un istor, magram, zgavsi, ca un itarebis, academie, bi unde șeic, nazda, upro metat ganu avitarot, a halgaz două meti, sa șoleba, mi-u set ganu itarebis, dar a gasului scuernida. Ai vorbit cu Petru Maseti, tipis academie, bitul sa sau leblebi, araris, sa cartoloș, aris. Tu ți-a realurat mai sau brobt, tim problema ze, romuză ce clap sau. Ce mi cu trinam la paraco? Ce mi restaurant în business în egal din la paraco? Ce mi tanlo depit, ce mi speră și zalian din deficit? Da, că de egal din la paraco, pamestro. Is academie, virațari, samcut, asta, rat, sodunas, atsadzilos, agarari, es, sagmaris. Im sodunas, nebismir, nebismir, restoran și mireps, is ahalgazda, samidan extrem de practicaș. Ai, es sodunas. Kibat, ono, tu mi-ai cam de unde da, sagmut. Da, sagmut. Problema are. Ხო, მესმის, უბრალოდ რამდენად აქვს კერძო სექტორსაც დრო, რომ მუდმივად ვთქვათ აღზარდოს ეს კადრები და შემდგომ ეს გადინება მაინც მოხდეს, ხო? Ანუ აღზრდილი კადრები სხვაგან წავიდნენ, მაგალითად კონკურენტებთან. Მან რამოდენიმე პრობლემა, მარტო ერთი პრობლემა არ არის. Მარტო განათლების პრობლემა არ არის. Რა თქმა უნდა, ანაზღაურების პრობლემაც არის. Რა თქმა უნდა, კიდევ სხვა ბენეფიტები აი კიდე სხვა საბონუსო სისტემები, სადაზღვეო სისტემის შემოღება ჩვენ სფეროში ძალიან მაგრა დაეხმარება ამ ახალგაზრდებსაც და ნებისმიერ დასაქმებულ ადამიანს. Აი ძალიან ბევრი მცირე პრობლემები არსებობს, რომელიც ნელ-ნელა სავარაუდოდ ესენი აღმოიფრება. Უბრალოდ ეხა პანიკა არის, აი ქვეყანა ამოძრავდა. Ტურიზმის 50% ასე თუ ისე აღსდგა. Da, iz dacătili obiecte bi romenat, kaxna moi dome, sau egar paolo ben, kax. Nu panic, problema, panica, real urat panica. Nu am asat gada iulis, ra gada vlaha, tam asat, es celic, ta gada ila heba. Hepa se vica ai ga izdeba. Ubrau tam as drone, hepa se vica ero gauzardot, rogor ne gauzardot, roce ce ne-am hela valde bule vebi mogzdeps. I sori celic, gacere buli, stagnanții is periodi, hose schevit gama vitanet companie, ma ima son gada hdaunda, iđareps gada hdaunda. Pas inflația 30% minimum, pas verțevt, rogorț,
შეიძლება რომ აიციოს აი ბიზნეს როგორ ჭირდება ისე ჩვენ ფასებს ვერწევთ, იმიტომ რომ იმ ხალხსაც დავკარგავთ იმ მომხმარებელსაც. ვიცით რომ იმათაც არ აქვს როგორ აიციოთ ფასები. Ამიტომ ეს ისეთი პერიოდია, მძიმე პერიოდია, ამას უნდა გადავლა, გადალახვა ვინ როგორ დაანაირათ ეს უკვე სუფთა ბიზნესია რა, უკვე ვერანაირი. კი ბატონო, სანდრო, აი კერძო საჯარო პარტნიორობის ნაწილში და თქვათ აი დასაქმების სააგენტოც გვაქვს, ვახსენეთ კიდევაც აი 20 უცველების პროგრამა. აი რამდენად არის ეს სინერგია თქვენთან? რამდენად იცით თქვათ რა არის დასაქმების სააგენტოს პოლიტიკა, რაში შეგიძლიათ თქვათ თქვენ მიიღოთ მონაწილეობა, პირიქით მიიღოთ სარგებელი და ბენეფიტი აქედან? Strâns, ai da să cumbi să agentoze se pierdă pe vergeți cu timi doar pierdă pe tânăm și noi varconi am agram. Aris profesiul colegi, ori concretul a tromeli ce melia dava să cel romel tânăm și noi da zan madlobele biort esari erti icarus da meori ari BDC icarus tuar este bine nachevarat să chem să iporagat monatile obașii ari am profesiul colegi da rogor să axe nesvaton mazuiat mada irak esari este tisacet chi romel să complexuri midgomac irde აქ ანამ ხოლოდ ანაზღაურება, ანამ ხოლოდ რაღაცა, არ ვიცი, პროფესიული ცოდნა და უფრო მეტი პროფესიული კოლეჯები, ან რაღაცა ერთი ელემენტით რო ეს პრობლემა მოგვარდეს, ესე ვერ მოხდება, იმიტომ რომ ძალიან კომპლექსურია. ვეთანხმები იმაში რომ ალბათ რაღაც კუთხით პანიკაც არის, იმიტომ რომ ამ ორი წლის განმავლობაში ამ ფაქტიურად ჩვენი სექტორი სრულად გაჩერდა. კი, იყო იქ რაღაცა ნაწილი, რომელიც ეგრეთ წოდებულ დელივერიზე მუშაობდა, მაგრამ ის იყო ზღვაში წვეთი. ანუ ამ ადამიანებმა ამ ორი წლის განმავლობაში გადაწყვიტეს პროფესიების შეცვლა. ამაზეც არის საუბარი ცალსახად, იმიტომ რომ მათ და ეს არ არის ესეთი პროფესია, რომელსაც 10 წელი უნდა ისწავლო, მე 10 წელი პრაქტიკა გაიარო, მაგალითად როგორც ექიმი, ხო? ამ პროფესიის დაუფლება რატომღაც ადამიანებს გონიათ, რომ ძალიან მარტივია და ჩქარა ერთვე შეიძლება გახდე, ხო? ხო, წარმოუდგენიათ, რომ ჩქარა შეიძლება ამ პროფესიის დაუფლება და ნუ შესაბამისად ალბათ ჩქარა შეცვლაც, რა, რომ აი არ ვიცი, ვისა, ხო, და ამ ორი წლის განმავლობაში ამ ადამიანებმა ეს პროფესია, ასე ვთქვათ, ალბათ ესეც იქნება მიზეზი ცალსახად, როგორც ბატონებმა ახსენეს, დატოვეს და ეხა უკვე უკან გადმობირება თუ დაბრუნება ამ ხალხის ძალიან რთულია. Ну, ჩემი აზრით, ბევრი აქტივობით სახე აქვს დღეს კონკურენციას. ანუ ეს კონკურენცია მხოლოდ ადგილობრივად არის შეზღუდული, თუ მაგალითად გიწევთ კონკურენცია გაუწიოთ, თქვათ იგივე, არ ვიცი, საზღვარგარეთაც, იმიტომ რომ ახსენეთ, რომ ანუ ეს გადინებაც არსებობს. მაშინ რა შეიძლება სექტორმა დაუპირისპიროს ამ ტიპის კონკურენციას, რომ კონკურენტული დარჩეს? აი არ ვიცით რა, აი ცოცხალი იდეა მაგალითად, აი ხარ უსმენდი ბატო ზუიაც რაც, აი ამ ორი წლის განმავლობაში პირობითად ავიღოთ ჩვენი სექტორი, ჰორეკა სექტორი იყო გაჩერებული. აი მომდევნო ორი წელი ჰორეკა სექტორი პირობითად, არ ვიცი, განთავისუფლდეს საშემოსავლო გადასახადისგან იმ ადამიანებზე, ვისაც აქ 1500 ლარამდე ხელფასი, ოღონდ იმ პირობით, რომ ეს საშემოსავლო პირდაპირ იმ ხალხმა აიღოს. ანუ ეს აი მარტივად გამოიწვევს იმას, რომ 25%-ით მეორე დილითვე ამ ადამიანებს ხელფასი გაეზდებათ და უნდა ვაღიაროთ, რომ კი მარტო ხელფასი არ არის გადამწყვეტი, მაგრამ ხელფასის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი. ეს რაღაც კუთხით შეიძლება ჩვენთვის იყოს რამ ორი წლის განმავლობაში, ну ჩვენ ერთადერთი იყო, რომ ამ ინფლაციის პირობებში შესაძლოა იყოს ცენტრალური მნიშვნელობისაც ხელფასი, ამიტომ რა თქმა უნდა, არ დავაკნინდი ხელფასის მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, და ეს პირდაპირ ამ ხალხის შემოსავალზე აისახება. ეს არ არის ის, რომ ჩვენ დავუშვათ ბიზნესმა ამითი რაღაც კუთხით მოგებები გავიზარდოთ, არ არის ამაზე საუბარი. ეს საუბარი თუნდაც იმაზე, რომ პირდაპირ ამ ხალხს ამ 25%-ით შემოსავალი გაეზარდოთ. ეს არის ალბათ ერთი ნაწილი, მე რასაც ვფიქრობ, და მეორე უფრო მეტი პროფესიული კოლეჯები. ჩვენ იდეაში და პროექტად გვაქვს, რომ გავაკეთოთ რაღაც კუთხით, თუ მუშაობთ ამაზეც და დიდი იმედი გვაქვს, რომ გამოგვივარო 2023 წლიდან ესეთი მსგავსი პროფესიული კოლეჯი გავაკეთოთ.
Da, magram ești... Tulit rom, ai sapciota șleipi, tkoat rad, mă patot mazuiat, mă taxen, am șem tkoivași, tkoat negativ urad, mokmedeps, tminda, dai rad prestigis, tu, se tkoat interesis, tu, mutromis, tu, asa, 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 Albat mai este obiere băși Adam, iar nevis este răgat scutit, arab prestigiulat, aghic me bada. Udi desi progetan. Amas. Kim droidan modul. Didi campania ce irde bărti situit ramas. Ro aș profesiu colegi bispt lian temas ce irde bat zan didi campania. Tău picrob campanii zgardaș ce irde bat armat ebuli modeli profesiul colegis da beuric ma opili adamiani romel ma zunari șeidzina da șemdgom bazarze da sacru da hoan aseti magalitebi germainci șuiatia anciuen arvicit rom aseti magalitebi arsebobsko. Irakli, aici un lucru care obține trunt cu atât concurenția ce tulilia practiculat globaluria da se schimbec. Te-ai scăit cu a cui lasten micne barogur picrob. Te-ai cu atât igive, pres sacartolat dilopsram, cu atât muni povas eurocapșiris candidati cu atât niște statusi. Comai am tipis gzamnile bicheidile ba ihos, cu atât nișunelovani nabiji im molodine bicsamartavat tu răcheidile ba ramolodine bicheidile ba condet im adrebs romlebiți tu cât greș arcerde bine să cartoloși da să cartolos parglebs care te izbeven gamusavals. Uergeți cu tine. Ce s-a zlebelit atunci? Ce s-a zlebelit a magramac cea niște obiș colegi mă dau uita cum vino. Zalian complexul ia acest problem. Rac marto imaziare la paracino adamians tu cât tu câte si piro bebiac da magitom din Europași. Egeți salariis tavari mizezi este rău contra. Meu propicrul adamianebi i moritzlis, dacă tu as dau uite, sam sa curebe, dacă arges, am adamian, verga uzele samas, is Europa, i knemato America, upro lamaza da cu tahatuli, am adamianebs, i ktavlin, i scorbe, da, amitom midianic. Igiu e meget cu trom, igiu e problem, iar Europa știți, arares Europa știți, ro, marto ciuentana este problem. Horeca sectorul. Clădgan are, globalul are, este problema. Da, a când am găsit din are, arvis. Globalul are problema, atunci ce ce dacă niște de gnașaut scuă sector zici ușet, da, ik pirda pirgue ubneba adamiani rom, tcuat ak mușau baiertia, magram tunda tu promzime sa mușau ze, magram metia nazga urabit mirchemnia, da momizia, da zave dikuerni, da am dom albat tu ganzoga deba, albat tu pro aset magalitebs ganmazoga debt, vidre imas rom adamiani pe utseb tcuat en rom, ara akat ce mizlia tanca vișova, magram modi davto Ești adamiene vici pe uri. Tato e psojoc, stai cava, da e fizicura, tu promeci mi șoa, smaga. Nu e scho, e criticul ima sara. E problemul, era ce, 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 Mă მეგობრები მყავს საბერძნეთში მაგალითად. Ორი რესტორანი აქვს ერთ ადამიანს. Აი ბერძნების წარმოიდგინეთ რომ ბერძნები მიდიან ინგლისში, მაგალითად, შვეიცარიაში მიდიან, ტოვებენ თავიანთ სამუშაო ადგილებს და ისინი იქ მიდიან. Ევროპელები ვიცი ამერიკაში მიდიან. Ანუ ეს გლობალური თემაა, გლობალური მიგრაცია მიმდინარეობს დღეს, მითუმეტეს ამ დარგში. Ეს დარგი მარტო საქართველოში ხომ არ იყო გაჩერებული. Ეს დარგი მსოფლიოში გაჩერებული იყო, მსოფლიო დეფიციტია. Sada ar gaćerda ima velite galpis koje gnepši. Še dare bit upro zlijerat kada i tanez, da upro shuanairi, shuanairi, a i shuanaira čehutnen pandemijas, da upro shuak za i poves, ikit gada u idak ide. Dar, jes, omušao, jam darčim omušao i halki, galpis koje gnepši gada u idnen, ik upro meti, nam dilat meti samušao odgilija, nam dilat kajpirove bija, magram,
ეს პრობლემა რაც დღეს საქართველოში დგას, მარტო საქართველოში არ დგას. ცხადია, მესმის რომ მარტო საქართველოში არ დგას ეს პრობლემა, თუმცა ალბათ იმაშიც დამეთანხმებით, რომ დიდი ბაზარი სხვა თემა, უფრო მეტად მსყიდველ უნარიანი, ესე ვთქვათ, მომხმარებელი სხვა თემა და ასე შემდეგ, რომ თქვენ თვითონაც თქვით, რომ გესმით, რომ მომხმარებლების მსყიდველ უნარიანობაც შემცირდა და ამიტომ არ შეგიძლიათ სხვა გზებით დააბალანსოთ თქვათ ის დეფიციტი თანხაში, რაც გაქვთ და თქვათ ევროპაში ეს ალბათ ბევრად უფრო ადვილად არის შესაძლებელი იმ ეკონომიკური სიძლიერიდან მე გეტყვით ნამდვილად. კი ბატონო, მაშინ ასე შევხედოთ, მე მოვისმინე თქვათ ერთი გამოსავალი, რაც არის საშემოსავლო გადასახადთან დაკავშირებული, ერთ-ერთი გამოსავალი. Კიდევ თუ არის რაიმე ტიპის რეკომენდაციები, რაც შეიძლება გქონდეთ, თქვათ აი მოკლე ვადაში ამ პანიკის ჩასაცხრობად, თქვათ რა შეიძლება რომ გაკეთდეს? სიმართლე გითხრათ, დიდი გამოსავალს ამთენიდან მე ვერ ხედავ. თუ რაღაც სახელმწიფო მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ საშემოსავლის ის ნაწილი მართლა ჩატოვოს ხალხში, მოგცეს ჩვენ განთავისუფლების საშუალება და ოღონდ ვალდებულებით, რომ ეს ხელფასები პირდაპირ გადავიდეს მოსახურებას. ხონიათ ამაზე პირდაპირი კომუნიკაცია, თქვათ სახელმწიფოსთან? ჩვენ ჩამოთვალეთ, რამოდენი ბევრი პრობლემა არსებობს. მათ შორის ის პრობლემაა, რომ ეს ყველაფერი, აი სათითო კაცოთ ხდება ამ ასეთი პრობლემების განხილვა. არ არსებობს ერთი ორგანიზაცია, არ არსებობს რამოდენიმე ორგანიზაცია, რომელთანაც აი დაჯდები ადამიანები და არ არსებობს მიდგომა ამის, ანუ არც სახელმწიფოდან არსებობს, არც კერძო სექტორიდან არსებობს, ყველა თავისას ღვინეს. ერთიანობა არ არსებობს. აქ რო იყოს ერთიანობა, ძალიან ბევრ გამოსავალ წერტილებს იპოვით. ვიღაცამ უნდა აიღოს ეს თავის თავზე. ერთიანობას სექტორში და კერძო სექტორში გულისხმობთ თუ ერთიანობას გულისხმობთ? კერძო სექტორსა და სახელმწიფოს შორის უფრო მეტი ერთიანობაა საჭირო. Უფრო მეტი კომუნიკაცია საჭირო და ვინც არის კომუნიკაციაში ამ წუთას ჩართული, ალბათ იმან უფრო მეტი უნდა იმუშაოს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ჩემს სტუმრებს, რესტორნების სექტორში არსებული საკადრო გამოწვევები, მიგონი სრულად დავფარეთ. ახლა გაჩვენებთ, რა ხდება ამ კუთხით სამედიცინო სექტორში. სად მიდიან ექთნები, როდესაც ისედაც ვიცით, რომ ექიმებთან მათი ფარდობა საქართველოში იმაზე ბევრად ნაკლებია, ვიდრე ევროპის ქვეყნებში. რა კომუნიკაციაც ჩვენ სამედიცინო სექტორთან გვაქვს, რესტორნებისგან განსხვავებით ამ სექტორში შრომის ანაზღაურების გაზრდაც პრობლემურია, რადგან წლების განმავლობაში უცვლელი ტარიფების პირობებში უწყვეტი სამედიცინო მომსახურების გასაწევად დაზოგვა ყველაზე ადვილად სწორედ სახელფასო ნაწილში გამოსდით. ნიკა მეგუთნიშვილმა მოგვიმზადა ძალიან საინტერესო სიუჟეტი სამედიცინო სექტორში კადრების დეფიციტზე. 700 ლარი ეს ის თანხა არ არის, რომ რაღაცა ელემენტარულად ნორმალურად იცხოვრო, კი რა, ელემენტარულად ნორმალურად იყვებო ადამიანმა. თამარ ნავდარაშვილი 30 წლის განმავლობაში რეანიმაციული განყოფილების ექთნად მუშაობდა. მძიმე და დატვირთული სამუშაო რეჟიმის მიუხედავად მისი ანაზღაურება მიზერული იყო, რის გამოც იძულებული გახდა ქვეყანა დაეტოვებინა და სამსახურის ძებნა საზღვარგარეთ დაეწყო. მიუხედავად იმისა, რომ გერმანიის ერთ-ერთ კლინიკაში ის ჯერჯერობით პრაქტიკანტ ექთნად არის გაფორმებული, ამბობს, რომ იქ ერთი თვის ანაზღაურება საქართველოში ერთი წლის განმავლობაში მიღებული ჰონორარის ტოლფასია. მივხვდი, რომ აქ ცხოვრება უბრალოდ არ შეიძლება და ძალიან დიდი პროტესტი გამიჩნდა იმაზე, რომ არავის საერთოდ არ აინტერესებს, რატო აქვს ექთანს ხელფასი ასეთი მიზერული თანხა. ბოლო ორი წელია მე დავიწყე პროექტ, გერმანული პროექტი არის, რომელსაც მიყავს მედდები, გამოცდილი მედდები გერმანიაში. Да, амитом შედავიწყე გერმანული ენის შესწავლა, იმის გამო რომ წამოვიდე გერმანიაში. მაკახელიძეს კი არა მხოლოდ ქვეყნის, არამედ პროფესიის მიტოვებაც მოუწია და ახლა იტალიაში ერთ-ერთ ოჯახში დამხმარედ მუშაობს. 11 წლიანი გამოცდილების მიუხედავად მისი როგორც ექთნის ანაზღაურება ქუთაისის ერთ-ერთ კლინიკაში 300 ლარს შეადგენდა. მიუხედავად იმისა, რომ ოჯახისა და პროფესიის გარეშე ცხოვრება ძალიან უჭირს, ამბობს, რომ სხვა გზა უბრალოდ არ ჰქონდა, რადგან საქართველოში ექთნის ხელფასით არათუ სრულფასოვანი ცხოვრება, არამედ პირველადი საჭიროებების უზრუნველყოფაც კი შეუძლებელია. Thank you.
კლინიკის შემდეგ ძალიან დიდი კონტრასტული სწავლა აქეთ წამოსვლა და თა აი მოხუცთან მუშაობა მთელი 24 საათი განმავლობაში, მაგრამ სხვა გზა არ იყო. რადგან ოჯახს ვერანაირად ვერ ვარჩენდი იქ აღებული ანაზღაურებით, იმიტომ რომ ძალიან დაბალი იყო. აი 400 ლარამდე წარმოუდგენელი, აი რომელიმე მარჩინოს ოჯახს, ეს არის ყოველთვის შეუძლებელი და აი ამის გამო დავტოვე ჩემი საყვარელი პროფესია და ამჟამად ვიმყოფებ იტალიაში. საქართველოში მომუშავე ექიმები, ექთნები და სანიტრები მძიმე სამუშაო პირობებთან შეუსაბამო მიზერული ანაზღაურების გამო საავადმყოფოებს მასობრივად ტოვებენ და ქვეყნიდან მიდიან. ქვეყანაში არსებული ჰოსპიტალური სექტორი კადრების დეფიციტის რეალური საფრთხის წინაშეა. ჯანდაცვის სისტემაში შრომის ანაზღაურების პრობლემა, რომ სულ უფრო ფართო მასშტაბს იძენს, ამაზე კლინიკების ხელმძღვანელებიც აქტიურად საუბრობენ. მათი თქმით, პრობლემის გამომწვევი მთავარი მიზეზი 10 წლის განმავლობაში უცვლელი ჯანდაცვის ტარიფებია, რომელიც მაღალი ინფლაციიდან გამომდინარე კლინიკების თვითღირებულების ხარჯებსაც ვეღარ ფარავს და ერთადერთი გამოსავალი შრომის ანაზღაურების შემცირება. ჯანდაცვის სისტემა იმპორტ დამოკიდებულია მთლიანად, იმიტომ რომ ჩვენ არ ვაწარმოებთ არც ახარჯ მასალებს, არც არაფერს, შესაბამისად უცხოურ ვალუტაში წარმოებს ანგარიშწორება და ეს ყველა ფაქტორი, რომელიც უკანასკნელ წლების განმავლობაში იწვევდა ფასების ზრდას, უარყოფითად აისახება შრომის ანაზღაურებას. ერთეულის ღირებულებაში, სადაც გაზრდილია ხარჯი, ეკონომიის შესაძლებლობა არის მხოლოდ შრომის ანაზღაურების ნაწილში. Და შესაბამისად შრომის ანაზღაურება ვერ იზრდება და რიგ შემთხვევაში მცირდება კიდევაც უკანასკნელი წლების განმავლობაში, რაც რა თქმა უნდა იწვევს ამ მაღალკვალიფიციური კადრების გადინებას. ექთნების დეფიციტია ზოგადად ქვეყნის მასშტაბით იმ რაოდენობა საწოლზე, რაც გააჩნია ქვეყანას, ჩამოუვარდება დაახლოებით 1.3-ჯერ ნაკლებია ექთანი და ასევე რაც არის პრობლემური, ყოველი ახალი კოჰორტა ექთნების უფრო ნაკლებია ვიდრე წინა. ანუ ეს პროფესია, რომელიც თელ განვითარებულ სამყაროში ერთ-ერთ ყველაზე დაფასებულ და ჰუმანურ პროფესიად ითვლება, ჩვენ ქვეყანაში არ არის სათანადოდ აღიარებული და დაფასებული, როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ისევე სხვა მოტივაციის ფაქტორებით. 10 წლის განმავლობაში უცვლელი სატარიფო სისტემით სარგებლობის გარდა კლინიკების ხელმძღვანელები კიდევ ერთ პრობლემაზე საუბრობენ. მათი თქმით, განსაკუთრებული ზარალის მომტანი კლინიკებისთვის კარდიოქირურგიული და რეანიმაციული მომსახურება მას შემდეგ გახდა, რაც 2019 წლის ნოემბრიდან ჯანდაცვის სამინისტრომ 520 დადგენილება გამოსცა და კლინიკებს აღნიშნულ მომსახურებაზე ტარიფები გაუთანაბრა. თბილისის გულის ცენტრის გენერალური დირექტორი არჩილ ჩუხრუკიძე ამბობს, რომ ჯანდაცვის ყოფილი მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის მიერ გატარებულმა რეფორმამ 35%-ით შეამცირა სამინისტროს მიერ სამედიცინო ჩარევებისთვის გათვალისწინებული სახელფასო კომპონენტი, რამაც კლინიკებში დასაქმებულთა ანაზღაურება კიდევ უფრო შეამცირა. კლინიკები, რომელიც 2013 წლამდე არასწორი ტარიფით მუშაობენ, იმ კლინიკებს კიდე შეუმცირეს ტარიფები 2019 წელს. ქალბატონი ტიკარაძის და ბატონი ჭავჭავაძის მეცადინეობით არასწორად იქნა გათვლილი იმ დროს არსებული ბაზარზე არსებული მოთხოვნები და ფასები და კლინიკები კიდევ უფრო სავალულ მდგომარეობას ჩავარდნენ. 30-35%-ით შემცირდა იმ დროს არსებული ტარიფები და ყველა კლინიკა იძულებული გახდა რომ იმისათვის რომ ელემენტარულად ეფუნქციონირება, ფუნქციონირება გააგრძელებინა, მეტ პერსონალს პირველ რიგში შეუმცირა ხელფასები. ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტები ფიქრობენ, რომ ქვეყნიდან სამედიცინო პერსონალის, როგორც ექთნების, ისე ექიმების მასობრივი გადინება მომსახურების ხარისხის მნიშვნელოვნად გაუარესებას გამოიწვევს, რის გამოც პაციენტები იძულებულები გახდებიან სამკურნალოდ საზღვარგარეთ წავიდნენ. გარდა ამისა, სამედიცინო სექტორი ინვესტორებისთვის მიმზიდველი აღარ იქნება და ჯანდაცვის სისტემა სრულ კოლაფსში აღმოჩნდება. ძალიან ძვირმა შედეგებამდე შეიძლება მივიდეთ. ახლაც ვთქვათ დაძაბვის ზღვარზეა სისტემა და ვთქვათ კოლაფსი როდის იქნება არავინ არ იცის, მით უმეტეს ახალშვლების ფონზე, რომელიც ჯერ არ ვიცით რეალურად როგორ გამოიყურება, ეს ერთი და მეორე პროფესიული კადრების გადინება რა თქმა უნდა პირდაპირ ურტყამს მომსახურების ხარისხს და სამედიცინო ხარდაჭერის ხარისხს პირდაპირ, როგორც ექთნების, ისე ექიმების. ჯანდაცვის ექსპერტები განმარტავენ, რომ პრობლემის გადაჭრის ეს მნიშვნელოვანია დროულად მოხდეს სისტემის სრული რეფორმა და განისაზღვროს ჯანდაცვის ისეთი სტრატეგია, რომელიც მეტნაკლებად ხანგრძლივი, პროგნოზირებადი და ამავდროულად ხარისხზე ორიენტირებული იქნება. საბოლოოდ კი ამ ყველაფრის ფინანსური უზრუნველყოფა მოხდეს ისე, რომ ის შემოსავალი, რომელსაც სამედიცინო სექტორი იღებს მომსახურებიდან, საბაზრო ღირებულებას მიუახლოვდეს და კლინიკებმა დასაქმებულთა ხელფასების გაზრდა შეძლონ.
standardi მოგცემს იმის საშუალებას, რომ გადანაწილება შრომის მოხდეს ადეკვატურად, ეს ერთი და მეორე, რა თქმა უნდა, სახელფასო ნაწილი უნდა იქნეს აუცილებლად გადახედილი, ვინაიდან შეუძლებელია დღევანდელ დღეს რომელიმე ადამიანმა არჩინოს ოჯახი 400 500 ლარად, თუ კი მოხდება პირობების გაუმჯობესება, რა თქმა უნდა, გადინებაც შენელდება და შემცირდება აუცილებლად. სახელფასო ანაზღაურების ზრდა, რაც ბოლო პერიოდში განხორციელდა საქართველოს მთავრობის მიერ 2020 წელს მიღებულ 652 დადგენილებას უკავშირდება, რომელიც სხვა საკითხებთან ერთად ასევე მოიცავს კორონავირუსული დაავადებების მართვას, განისაზღვრა რეანიმატოლოგის, ინფექციონისტის, თერაპევტის, ასევე უმცროსი ექიმის, ექთნის, სანიტრის დამატებითი ანაზღაურება საათებში და ასე ჩამოყალიბდა. ინფექციონისტი და თერაპევტი არანაკლებ 5 ლარი, რეანიმატოლოგი 8 ლარი, უმცროსი ექიმი 4, ექთანი 3, სანიტარი 1 ლარი და 50 თეთრი. Mă mgoni ეს ბოლო სლაიდი ყველაფერს ამბობს. Მადლობა ლიკა მეგუთნიშვილს თემის საინტერესო ჩეკურისთვის. Აქვე ვიტყვი, რომ სწორედ ანალიტიკაში თქვა ექსი ჰოსპიტალების დირექტორის მოადგილემ სტრატეგიული მიმართულებით, რომ ინდუსტრიამ 5 მილიონი ლარით, ბიზნესმა 5 მილიონი ლარით გაზარდა ექთნების დაფინანსება პანდემიის და სხვა გამოწვევების მიუხედავად, თუმცა ამ კადრების შენარჩუნება მაინც პრობლემურად რჩება. Გადაცემის დასასრულს მინდა ყველაზე მსხვილი ბიზნეს ასოციაციის ხმა შემოგვიყვეთ. Თავაზოთ ამ ეთერში იმისთვის, რომ ხაზი გავუსვათ ეს ორი სექტორი შესაძლოა მართლაც ყველაზე მეტად დააზარალა კადრების დეფიციტმა, მაგრამ ეს პრობლემა გაცილებით უფრო ფართოა და მეტნაკლები მასშტაბით თითქმის ყველა სექტორს წვდება. საქართველოს ბიზნეს ასოციაცია ყველაზე მსხვილია ჩვენს ქვეყანაში იმისთვის, რომ მისი ხმა აუცილებლად ისმოდეს ამ ეთერში. ლევან ბეფხვაძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ბატონო ლევან, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო ლევან, წვავე თემაზე გვიწევს საუბარი, ეს თემა დღეს პანდემიის გამოძახილია თუ უფრო მნიშვნელოვანი დაგროვილი სტრუქტურული პრობლემების გამოძახილიც? ეს იქნება ჩემი პირველი კითხვა თქვენთან, სულ გვესმის დასაქმების ბაზარსა და უნარებს შორის ასიმეტრიის თაობაზე, მაგრამ ახლა კადრებზე ფიზიკური ხელმისაწვდომობაც პრობლემაა. როგორც ხვდები ამ ეთერიდან, შევაფასოთ დღეს არსებული სიტუაცია კადრებთან დაკავშირებით, გისმენთ? Მოგესალმებით, მადლობა ამ საინტერესო თემის დაინტერესებისთვის, რადგანაც ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა, რასაც დღეს ბოლო პერიოდში, რასაც დღეს და აი ბოლო პერიოდია ვაკვირდებით, იმიტომ რომ პანდემიის მერე ეკონომიკის გაშლამ, ასე ვთქვათ, ზამბარისებულმა კაპიტალის შემოსვლა, რაც ბოლო ორი თვეა ვაკვირდებით, რაღაც ახალი დინამიკა გააჩინა ბიზნესში და ის ორი წლიანი, ასე ვთქვათ, შეჩერებული პაუზა საინვესტიციო აქტივობის, როგორც ჩანს, ეხლა სწორედ იშლება და ეს შეძლებობა უკვე უკავშირდება სხვა პრობლემებს. და ეს პრობლემა ერთ-ერთია, რაზეც ახლა საუბრობთ, მათ შორის, იმიტომ რომ თქვენ ვერ დაიწყებთ რაღაცა ტიპის საწარმოს მშენებლობას, თუ წინასწარ არ იცით, რომ ამ საწარმოში ის ადამიანები მუშაობენ, რომელსაც შესაბამისი კვალიფიკაცია აქვთ და ჩაკეტილი წრეა. თუმცა მეორის მხრივ, თუ არ დაიწყეთ, ბუნებრივია, ეს ხალხიც არ გაჩნდება. აი, სადღაცა ეს პრობლემა ფართოდ რო დავინახოთ, სწორედ უკავშირდება იმას, რომ საბოლოო ჯამში ერთ-ერთი ხელშემშლელი ფაქტორი გახდა ბიზნესის საინვესტიციო აქტივობის და ერთ-ერთი ხელშემშლელი შესაბამისად ეკონომიკის შემდგომი განვითარების, იმიტომ რომ არის სექტორები, სადაც და მიმართულებები, სადაც არის პრაქტიკულად ხამირი, სადაც შეგვიძლია ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, საინვესტიციო შესაძლებლობები გავაჩინოთ და რეალურად ვერ მივდივართ, იმიტომ რომ არ არის კადრები. როდესაც ჩვენ მაგალითად 2021 წლის მეოთხე კვარტალში ვკითხეთ ჩვენ კომპანიის, ჩვენ წელ კომპანიებს BHG ინდექსის ფორმატში კვალიფიციურ სამუშაო ძალასთან დაკავშირებით, თუ გაქვს პრობლემა, დაახლოებით 72%-მა თქვა, რომ ეს პრობლემა გვაქვს. ანუ რეალურად უმრავლესობა კომპანიების დღეს აწყდებიან ამ პრობლემას და როცა ვეკითხებით დავუშვათ, რა არის ამ კადრებთან დაკავშირებული პრობლემა, ძირითადად სწორედ უკავშირდება იმ უნარებს და იმ
აუცილებელ ვთქვათ თვის ებებს, რომელიც კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება დასაქმებულს და შეიძლება კი არა აუცილებელია დასაქმებულს ქონდეს. კი ბატონო, ბატონო ლევან, ამ თემას მიუბრუნდები აი ზუსტად კერძო საჯარო პარტნიორობის ნაწილში, თუმცა აი თუ შეგისწავლიათ ვთქვათ ხშირად ვსვამთ ჩვენ კითხვას, რომ აი სად გაქრნენ შრომისუნარიანი ადამიანები, ხო? ანუ სად გაქრნენ ის კადრები, რომლებიც ადრე ვთქვათ იყვნენ ბაზარზე, იგივე ვთქვათ ექთნები, იგივე ვთქვათ მინტანები. აი ამ კუთხით თუ ჩაგიტარებიათ რაიმე ტიპის კვლევა და არის თუ არა შესაძლებელი დასაბუთებული არგუმენტირებული პასუხის გაცემა აი ამ კითხვაზე. კი ბატონო, ჩვენ ეს ხარიდან კი არ მოვიტანთ, ან ჩემს პირად მოსაზრებებს კი არ გეტყვით. მე გეტყვით, რაც კომპანიებიდან გვაქვს ეს ინფორმაცია აი ამ კვლევის ფორმატში. როცა ვკითხეთ, რომ რა არის მთავარი პრობლემა, აქ გამოიკვეთა ორი ძირითადი ნაწილი. პირველი ეს არის მიგრაცია. ანუ როცა სამუშაო ძალა ქვეყანას ტოვებს და მიდის და მთავარი ასე ვთქვათ კონკურენტი, კონკურენტიც არ არის, მოდი ასე ვთქვათ, მაგრამ მოდი უწოდოთ უხეშად კონკურენტი დღეს კომპანიებისთვის არსებულ ბაზარზე არის სწორედ მიგრაცია, ემიგრაცია ამ ადამიანების, რომლებიც ეს არის მობილობა, ასე ვთქვათ, როგორც გამარტივდა მობილობა 2017 წლიდან, შესაბამისად ამან იჩინა თავი და ადამიანები გადიან და ეს არის დაახლოებით 300 სხვაობა, ხო, სადაც მაღალი ხელფასია, იქ მიდიან ადამიანები, ისე როგორც წყალი მოძრაობს, შესაბამისად 300 სხვაობის შექმნის შემთხვევაში, ხო? და მეორე ეს არის სექტორებს შორის გადანაწილება. აი ახლა თქვენი სექტორები, რაც თქვით, ექთნები, შემდგომ დამლაგებლები და ასე შემდეგ და სასტუმროებთან დაკავშირებული შესაბამისად თქვათ სამუშაო ძალა, ხო, რაზეც ჩვენ საუბრობ და რაზეც პრობლემას ვხედავთ. გადანაწილდნენ სად? ბოლო პერიოდში თუ დაგვირდებით, ძალიან აქტიურად წავიდა ოჯახში, კერძო დაქირავება, დალაგება, ბავშვის მოვლა ძალიან აქტიურად წავიდა და შესაბამისად ეს ადამიანები თქვენ რომ ნახოთ იქ ხელფასები და ექთნების ხელფასები ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავებას იძლევა უკვე და შესაბამისად ისინიც მიდიან იქ, სადაც მეტი შესაძლებლობა ჩდება. ამიტომ აი ესეთ ტიპის შიდა სექტორული ასე ვთქვათ კონკურენციაც არსებობს და არსებობს გადინება, თავარი პრობლემა, რომელიც სამწუხაროდ დღეს ყველას გვაქვს. გამოსავალი ცხადია არის, გამოსავალი არის ის, რომ კონკურენციის შემთხვევაში, როცა არის კონკურენცია სამუშაო ძალაზე, შეიძლება გაზარდო სამუშაო ძალის ანაზღაურება იმისათვის, რომ ეს სამუშაო ძალა შეინარჩუნო. თუმცა იგივე სამედიცინო სექტორი, რომელიც დიდწილად სახელმწიფო პროგრამებზეა დამოკიდებული და თუ ის სახელმწიფო პროგრამები არ გაიზრდება, შესაბამისად ვეღარ გაზრდიან სამუშაო ანაზღაურებას და შესაბამისად იქნება გადინება მუდმივად. ანუ ბევრი ფაქტორია, რომელიც ჯამში ერთმანეთზეა გადაბმული და ქმნის. კი ბატონო, ერთი ფაქტორი ალბათ დამეთანხმებით ამაში არის პროფესიული განათლება, რომელიც ვერა და ვერ დაიქოქა, ესე ვთქვათ, ამ ქვეყანაში ისე, რომ ის გახდეს რეალურად მოთხოვნადი და რეალურად მიმზიდველი. არა და ბევრი ჩვენი განვითარების, ვთქვათ, სტრატეგიული პარტნიორი, ახლა USAID მაგსენდება, ესე უცებ, ძალიან დიდ ძალისხმევას დებს იმაში, რომ რეალურად ეს მოხდეს. აი სად იკარგება, ესე ვთქვათ, აი ეს ძალისხმევა? პირველ რიგში იკარგება ჩვენ სამწუხაროდ მენტალიტეტში. ანუ მენტალურად ჩვენ გვახსოვს და შემორჩენილი გვაქვს ძველი ეს ეგრეთ წოდებული ნარატივი, აი სიტყვა ნარატივს რო ხმარობენ, რომ თუ შვილო ისწავლე, თორედ წახვალ იმაში, რა ქვია, პროფესიულ სასწავლებელში და ისე იყო მაშინ შეფასებული, ეს საბჭოთა პერიოდიდან მოყვობს, რომ უუნაროები, გონებრივად უუნაროებად აღიქმებოდა პროფესიული სასწავლებელი. ეს არის ძალიან ცუდი სტერიოტიპი, რომელიც სამწუხაროდ ჯერ კიდევ არსებობს და ამ სტერიოტიპს დღეს დარწმუნებული ვარ სკოლაში სამწუხაროდ აღუებენ მასწავლებლებიც, რომლებიც იგივე ნარატივით ელაპარაკებიან ბავშვებს და ეუბნებიან, რომ აი ისწავლე შვილო, თორე აი გაგიშვებენ, ახლა შენ ტექნიკუმში მოგიწევს, რაღაცა პროფესიულ სასწავლებელში მოგიწევს სწავლა. და ეს ნარატივი გრძელდება, თუ აი ეს არ გადავტეხე და არ გავაჩერეთ და თუ მასწავლებლებს არ აუხსენით, რომ ასეთი ტიპის დიალოგი ბავშვებთან არ შეიძლება, არაფერი არ შეიცვლება. თქვენ რო ნახოთ დღევანდელი, ასე ვთქვათ, მოთხოვნა სამუშაო ძალის და იმ ქვეყნების, სადაც ეს სამუშაო ძალა სამუშაო ადგილს პოულობს, იქ პროფესიულ სასწავლებელში მიდის ასაკობრივი ჯგუფებიდან დაახლოებით 60-70%. ამასთანავე ჩვენ გვყავს ფინერი პარტნიორი ომნია, რომელიც პროფესიული განათლების მიმართულებით მასთან ერთად მუშაობთ ჩვენ კომპანიებში, აი ეს ტიპის ტრენინგების დასაწყებად და ჩვენ ქონა ეს სტატისტიკა, მაგრამ ყოველწლიურად ფინეთში, რომელიც დიდად
განსხვავება ზომებში არ არის ახლა, ნუ შეიძლება ორჯერ დიდი იყოს, მაგრამ ჩვენთან 10000 ადამიანი ბოდიში რა ის 10000 და 10000 მიდიოდეს, 5000 ადამიანი მიდის ყოველწლიურად პროფესიულ სასწავლებლებში, იქ არის 300000 ადამიანი და ამ 300000 ადამიანში შედის როგორც ასე ვთქვათ ახალგაზრდები, რომლებიც ეუფლებიან პროფესიას, ასევე რდასრულთა გადამზადების ასე ვთქვათ კვალიფიკაციის ამაღლება და გადამზადება შედის ამაში და ჩამში ყოველწლიურად 300000 ადამიანი პროფესიულ სასწავლებლებს ამთავრებს სხვადასხვა მიმართულებით. ეს არის, მე მგონი, თუ ჩვენთან არ მოხდება შეტრიალება იმ რიცხვები, სადაც 40000-დან 35 მიდის უმაღლეს სასწავლებელში და 5 მიდის პროფესიულ სასწავლებელში და ესა თუ არ ამოტრიალდება, ალბათ ძალიან გაგუჭირდება. კი ბატონო, აი ამიტომაც მგონია, რომ თქვათ მათ შორის საქართველოს ევროკავშირის თქვათ კანდიდატი ქვეყნის სტატუსი შესაძლოა განმამტკიცებელი აღმოჩნდეს, აი ზუსტად ამ ტიპის ღირებულებების, იმიტომ რომ ეს ქვეყნები თქვათ რაღაცნაირად უფრო ახლოს ჩაითვალონ ჩვენთან და მათ შორის აი მენტალიტეტის გარდატეხაზეც ამან ძალიან სერიოზული როლი ითამაშოს, არ ვიცი დამეთანხმებით თუ არა ამ შეხედულებაში. კი ბატონო, არა, ცხადია, ბუნებრივია, რომ პატარა ბავშვებს აქვს ქსევის მოდელირება, ვიღაცას ბაძავს და ჩვენ გვჭირდება როგორც ქვეყანას, როგორც ერთს გარკვეულწლად ქსევის მოდელირება, რაღაცა კარგი გადმოვიღოთ იმისათვის, რომ რაღაცა შევცვალოთ ჩვენ განვითარების სასიკეთოდ. და ცხადია, მე ხა ისე პროფესიულ განათლებას დაუბრუნდები, ცხადია ამ მენტალური ცვლილებების გარეშე ძალიან რთული იქნება რაღაცა ტიპის გარღვევა მინდა გარწმუნოთ. ამიტომ რაღაცა ბევრი გვა ყველას ერთად გასაკეთებელი იმისაც, რომ ეს დამოკიდებულებები შევცვალოთ. კი ბატონო, აი ყველას როდესაც ამ კრიტიკაც მოდის, რომ რამდენად ხომ საჯარო პარტნიორობას გულისხმობთ აი ამ ყველაში, იმიტომ რომ თქვათ ერთის მხრივ გვაქვს დასაქმების სააგენტო, თქვათ ნახეთ სოციდაუცველების ის ახალი სახელმწიფო პროგრამა. აი რამდენად არის დალინკული აი ეს პროგრამები და ვთქვათ სახელმწიფოს ძალისხმევა მათ შორის კერძო სექტორთან, იმიტომ რომ ეს რომ რაღაც სინერგიული პროცესი იყოს, ალბათ გაცილებით ნაკლებ მწვავედ უნდა იდგეს დღეს ის პრობლემა, რაზეც მე და თქვენ საუბრობთ და მსჯელობთ. აბსოლუტურად გეთანხმები, ბიზნესი რო იყოს ყოფილიყო წლების განმავლობაში განსაზღვრელი მოთხოვნის ამ ბაზარზე, ანუ ჩვენთან იყო სამწუხაროდ ესე, რომ მიწოდების მხარე განსაზღვრავდა რა რასაჭიროება იყო კვალიფიკაციის და არა მოთხოვნის მხარე განსაზღვრავდა. ეხლა ნელა ჩვენ მოძრაობთ ნელინაბიჯებით, მაგრამ ნელა ვცდილობთ სწორედ აქცენტი გადავიტანოთ მიწოდებიდან მოთხოვნაზე, რომ მოთხოვნამ განსაზღვროს კვალიფიკაციაც ხარისხის და ასე შემდეგ და ამ კუთხით ბიზნესის ჩართულობა ნელა აქტიურად იწყება. სხვათა შორის ჩვენ რო ვკითხეთ ჩვენ სერვის კომპანიებს, დაახლოებით 25%-მა გვითხრა, რომ მათ დამოუკიდებლად ან სასწავლო კურსები აქვს თან ცენტრები თვითონ გააკეთეს და შესაბამისად ბიზნესის აქტიური შესვლა ამ პროცესში არის აუცილებელი და ჩვენ ხედავთ ამას, რომ ეს პროცესი მიდის, იმიტომ რომ ბიზნესმაც დაინახა, რომ შესაბამისი კვალიფიკაცია არ არსებობს ან და სხვა შორის 60% იყო კომპანიების, რომელიც ამბობდა, რომ ან შესაბამისი კვალიფიკაცია არ აქვთ ადამიანებს, რომლებიც გამოდიან უკვე არსებული პროგრამებიდან, ან ის პროგრამები, რომელიც მათ ჭირდებათ, საერთოდ არ არსებობს და შესაბამისად ეს არის პრობლემა. თქვენ ახსენეთ სხვათა შორის DCFTA და ჩვენ ამ DCFTA-ის ფარგლებში გვაქვს 50-ზე მეტი დირექტივა, ტრანსპოზირაცია გაკეთებული და გადმოტანილი ჩვენს კანონმდებლობაში, რომელიც აი გუშინ დღეს ხვალ აი ესეთ რეჟიმში ხდება ამოქმედება ამ კანონმდებლობის და ჩვენ ხედავთ, რომ ამ ეს კანონმდებლობის ამოქმედებაც საჭიროებს რაღაც ახალ კვალიფიკაციას და ახალ სამუშაო ასე ვთქვათ კვალიფიციურ ადამიანებს, რომლებიც კონკრეტულ საქმეს გააკეთებენ. აქაც პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ მაგალითად გეტყვით, შენობების ენერგოეფექტიანობა მოითხოვს ენერგო აუდიტ შენობების და თუ არ ვწდები უკვე მოქმედების ნორმა, რომლის მიხედვითაც შენობის გაყიდვა მარკეტინგი მისი შეუძლებელია თუ არ იქნება მისი კლასი, ენერგოეფექტიანობის კლასი მინიჭებული ამ შენობაზე და ყავს ამდენი ადამიანი, რომ ფიზიკურად უზრავ ბაზარზე მოახდინოთ ამდენი შენობის ენერგო აუდიტი და მეორე მოხდეს მისი მარკირება იმ სტანდარტებით, რაც არის მოთხოვნილი, მე მგონი არ აქვს. ანუ აქაც მოვიკოჭლებთ, აქაც უკვე საჭირო ალბათ რევიზია ყველა იმ დირექტივის, ყველა იმ ახალი სტანდარტის და რეგულაციის, რომელიც გარკვეულწლად
ჩენს მოთხოვნას ბაზარზე ახალსამუშაო ძალაზე და პროაქტიურად მე ფიქრობ სახელმწიფომ ასევე უნდა იფიქროს იმაზე რომ აი ეს სამუშაო ძალის მიწოდება მოხდეს დროული ბაზარზე თორე ბაზარი ჩაიშლება იმიტომ რომ თუ არ იქნება ის კვალიფიკაცია რომელიც აუცილებელია ამ სტანდარტების დასაცველად ბუნებრივია სტანდარტები არ მექნება და იქნება მოთხოვნა სახელმწიფოს მხრიდან და რაღაც სტანდარტზე და საბოლოო ჯამში მივიღებთ დაზარალებულ კომპანიებს დაჯარებულ კომპანიებს რომლებიც ვერასრულებენ ამ სტანდარტებს ეს არის რეალობა. კი ბატონ, ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მოკლედ ყველაფერი რაც ჩამოთვალეთ გულისხმობს იმას რომ ძალიან ბევრი შრომა არის საჭირო და იმედი მაქვს რომ არ გავამართლებთ ესე ვთქვათ ბატონ თემურჭყონიას დაკვირვებას, როდესაც მან თქვა, რომ ქართველ ხალხს სამწუხაროდ ასე ფართოდ შრომა დიდად არ უყვარს. ნახოთ, იქნება ამ შემთხვევაში ავმოძრავდეთ და ავმუშავდეთ ყველა ერთად. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ლევან. ეს იყო ლევან ბებხვაძე. ანალიტიკა დღეს ამით დასრულებულია. ერთმანეთს შევხვდებით 4 შაბათს ზუსტად 4 საათზე BNG TV-ზე დროებით.